დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში პროექტის პრეზენტაცია ადგილობრივები ჯანსაღი გარემოსთვის გამართა, რომელიც წარმოადგენდა დასუფთავებისთვის ახალგაზრდების ინფორმირებულობას. პროექტი თელავის თემის მუნიციპალიტეტში ენდია, ის მხარდაჭერით ხორციელდება. შეხვედრას როგორც პროექტში მონაწილე ახალგაზრდები, ასევე დასუფთავების სამსახურის ხელმძღვანელი დავით მეგუთმიშვილიც ესწრებოდნენ. ჩავატარეთ ტრენინგებიც მოსახლეობისთვის, თუ რატომ უნდა ხდებოდეს დასუფთავება და რა მავნეზე გავლენა აქ ნარჩენებს ჩვენს გარემოზე. პროექტის ფარგლებში მოვახერხეთ, ჩავატარეთ დასუფთავების აქცია და შევიძინეთ 6 ბუნკერი, რომელსაც საჩუქრად გადავცემთ თელავის თემს. დაფუძნებული უნდა იყოს აუცილებლად მოსახლეობის განათლებასა და ცნობიერებას და სწორედ ამას ემსახურება. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა ამ ორგანიზაციას, რომელმაც დაგეგმა და ახალგაზრდებს მისცა საშუალება კიდევ აემაღლებინათ ცოდნა გარემოს დაცვით.